დავით, ბერძენიშვილმა კოალიცია ქართული ოცნების თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატების შესახებ ჩატარებული კვლევის შედეგები წარმოადგინა. მისი განმარტებით პირველი კვლევა მარტში ჩატარდა, მის მიზანს თბილისის სხვადასხვა უბნებში კოალიციის წევრების რეიტინგის შესწავლა წარმოადგენდა. კოალიციაში თბილისის 10 ოლქზე 25 კანდიდატი განიხილებოდა. კვლევას იაგო კაჭკაჭიშვილი ხელმძღვანელობდა. გამოიკითხა 3200 ადამიანი. კვლევა 3 კვირის შემდეგ განმეორებით ჩატარდა, მათი შედეგები იდენტური აღმოჩნდა. ესე იგი, მოგახსენებთ, სოზარ სუბარი სამგორი, ლევან ბერძენიშვილი ვაკე, ეკა ბესელია ნაზალადევი, ვახტანგ ხმალაძე მთაწმინდა, დავით ბერძენიშვილი დიდუბი, ვიქტორ დოლიძე ჩუღურეთი. სანიში ორმა კანდიდატმა, გია ცაგარეიშვილმა და შოთა ხაბარელმა, დაახლოებით ხმების ერთი და იგივე რაოდენობა მიიღეს, იქ არის ორი ლიდერი კანდიდატი. ცაგარეიშვილი, ხაბარელი. სამი ოლქი დაგვრჩა, ხო? შვიდი არის უკვე. საბურთალოზე, ისანში, გლდანში, უპირობო ლიდერი სამივე ოლქში არის თინათინ ხიდაშელი. ბუნებრივია თინა ხიდაშელი სამ ოლქში კენს ვერ იყვის. ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს მონაცემები იქნება გათვალისწინებული ხიდაშელის ოლქებშიც და სხვა გამარჯვებულების ოლქებშიც. არიან მეორე ადგილზე გასული კანდიდატების. შესაძლოა ამ კვლევების შემდეგ გამოჩენილი ვინმე კანდიდატი ასევე აღმოჩნდეს მაჟორიტარობის კანდიდატი თბილისში.